მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ისედაც კაი ხასიათზეა ვდექი, იმიტომ რომ ცოტა ხანში დაიწყება სოლიდარობის აქცია ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წინ. დღეს ჩემთან სტუმრად არიან ჩემი ძველი მეგობრები, ბატონი ნიკო ბახაბაძე და ბატონი გიგა ბოკერია. სხვათა შორის, გარდა იმისა, რომ თანამედროვე ქართული პოლიტიკის გამოკვეთილი სახეები არიან, ორივე ჩიჩაბუკიდან დაკავშირებული იყვნენ საქართველოს თავისუფლებისათვის ბრძოლასთან. მართალია ბატონი გიგა კუბაზე გასწრებულ არ ყოფილა ჩვენი პარტიის წევრი, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ რა ეხლა ჩემი შიმშილობა გაგრძელდება და მე კიდევ მინდა გამარტება გავაკეთო, რომ როდესაც სტრატეგიული მოკავშირე განიცდის დევნას, ელემენტარულ თავი რო დავანებოთ, ჩემო გიგა, აი წმინდა პოლიტიკურ მოსაზრებებს და ინტერესებს, წმინდა ადამიანური ზნეობრივი კატეგორიიდან მოკავშირეები უნდა დავიცვათ და აი მე ძალიან მიკვირს ჩემი ზოგიერთი ძველი თანამებრძოლის აბსოლუტურად სამართლისობრივ გაუგებარი პოზიცია. მე და მიხეილ ნიკოლოზიძე სააკაშვილს გვყავს ერთი მტერი რუსეთის იმპერიის სახით. და სამწუხაროდ მიხეილ სააკაშვილის სახელისუფლებო ცვლილებას არ მოყოლია ბრძოლებითა და სისხლით მოტანილი ქართული სახელმწიფოებრიობის და თავისუფლების და ეროვნული დამოუკიდებლობის გაძლიერება. პირიქით, უკვე ისე დასცეს ამა თუ ქართული სუვერენიტეტის ავტორიტეტი, რომ ლუკაშენკო პირდაპირ გვიბედავს, რომ დაბრუნდით ერთიან ოჯახში რუსებთან და ბელორუსებთან ერთად და ჩვენ გვინდა დამოუკიდებლობა, ჩვენ გვინდა თავისუფლება. იყო ორი დიდი მოძრაობა, მე ამას ყოველთვის ხაზგასმით დაღვნიშნავ, ეროვნული მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობა, რომელიც თავიდან ბოლომდე დაუკავშირდა ეროვნული თავისუფლების და დამოუკიდებლობის იდეას და განმტკიცებას და მე აუცილებლად ბოლომდე ღირსეულად ვიშიმშილებ თუ არ ვიშიმშილებ იმ დიდ სტრატეგიულ მოთხოვნებთან ერთად ყოველთვის მექნება პოლიტპატიმრების განთავისუფლების მოთხოვნა და პირდაპირი მნიშვნელობით თავისუფლებისათვის დევნილი და თავისუფლებისთვის მებრძოლი მიხეილ სააკაშვილის რეაბილიტაცია, ესე ვიტყვათ, დაბრუნება საქართველოში. სხვათა შორის ასეთი ის არსებობდა ძველ საბერძნეთში ტრადიცია და რომში, რომ თავისუფლებისათვის მებრძოლებს ტრიუმფით ეგებობოდნენ და როცა თანამდებობის პირს დაუმტკიცდებოდა სამშობლოს ღალატი, მას ესე იგი აძევებდნენ სამშობლოდან ქონების კონფისკაცია და ამ პროცესს ერქვა ოსტრაკიზმი. და აქედან გამომდინარე ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება იქნება ესე იგი მიხეილ სააკაშვილის დევნილი პრეზიდენტის დაბრუნება და ამ დამკიდველი, ასე ვთქვათ, ივანიშვილის ოსტრაკიზმი, სამშობლოდან გაძევება, იმიტომ რომ მას უმტკიცდება თავისი პოლიტიკით, ესე იგი სამშობლოს ღალატი. აღარაფერს ვლაპარაკობ იმაზე, რომ ყველაფერს წარმოვიდგენთ, იცი, მაგრამ ნახევრად იდეალისტ მიხეილ სააკაშვილს თუ ეკონომიკაში ბიზნესიდან, ესე იგი მოსული მილიარდერი ვერ აჯობებდა. ამის წარმოვიდგინეთ, რომ მიხეილ სააკაშვილი როგორც მე უფრო მაინც იდეებთან ასოცირებული ხალხი ვარ და ჩვენ არ მოგვეთხოვება, ხო და რო ეკონომიკაც ვიცოდეთ და ფაქტია, რომ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს თავი რო დავანებოთ თავისუფლების დამოუკიდებლობის იდეას, ლარის კურსი იყო მყარი და ყველა ამბობს, მათ შორის შემიწრეული ბიზნესმენები, რომ ცოცხალი ატმოსფერო იყო და ეხლა კატასტროფულად ეცემა ვალიუტა და ეს არ არის მარტო ეკონომიკის პრობლემა, ეს არის ეროვნული ფუნდამენტური საკითხი, იმიტომ რომ ეროვნული ვალიუტა დამოუკიდებლობის ერთ-ერთი ნიშანია. ეხლა ჩვენს მეგობრებს მოვუსმენთ, ბატონო გიგა, ძალიან მიხარია თქვენი მოსვლა და ერთი ორი სიტყვა თქვენც. მადლობა ირაკლი, მე ბევრს არაფერს არ ვიტყვი, სწორად გაიხსენე, მე მაშინ ძალიან პატარა ვიყავი, როცა ეროვნული მოძრაობა იწყებოდა, მაგრამ ქვეყნის მომავალი, ქვეყნის თავისუფლება იქმნება ესე იმ ადამიანები, ვინც ქმნის, იმ ადამიანებით, ვინც ქმნის სხვადასხვა ეპოქებს და ჩვენ ეხლა ვართ იმ ადამიანთა, ვინც ჩემთვის როცა ვიყავი პატარა, იყო ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო იმისი, რომ საქართველო უნდა დაიბრუნოს ის, რაც დაკარგა და დაბრუნდეს თავისუფალ ერთა ოჯახში. ეს ბრძოლა ეხლაც არ დამთავრებულა. ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს ჩვენ ქვეყანაში გვყავს ხელმძღვანელობა, რომელსაც ადამიანი, რომელსაც ეს რწმენა არ აქვს. და ამიტომ ჩვენი ამოცანაა ყველასი, რომ მშვიდობიანად კონსტიტუციურ ფარგლებში ეს პრობლემა აღმოვფხვრათ და დავბრუნდეთ იმ გზაზე, რაც საუკუნეებრივ ოცნებას აღასრულებს და ეს ადამიანი ჩემთვის არის სიმბოლო ამ ბრძოლის და ამიტომ ძალიან მადლიერი ვარ, რომ ვარ ეხლა აქ. ნუ ჩვენ დღეს აქ მოვედით ირაკლი იმისთვის, რომ სოლიდარობა გამოგიცხადოთ, ჩვენ გვესმის, რომ შენ აიღე ტვირთი, ესე რომ ვთქვა ჩემ თავზე, მაგრამ ამავდროულად მეც და გიგაც გიცნობთ კარგად, ძალიან კარგად, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან დიდი წარსული გვაკავშირებს, წარსული ბრძოლის, წარსული საქართველოს თავისუფლებისთვის და ვიცით, რომ იქ სადაც ქვეყნის თავისუფლება დგას და იქ სადაც ოკუპანტთან წინააღმდეგობის მოძრაობა დგას, იქ ყოველთვის ხარ შენ და ყოველთვის იტყვი შენ მართალ სიტყვას და ასე რომ, არ ვიცი, ერთი მხრივ განვიცდით ნერვიულობთ, რომ შიმშილობთ და ეს არ არის უკვე პირველი დღე, მე რამდენი დღეა უკვე? ნუ მე-18 დღეა, მაგრამ ეგ არ არის შიმშილობის, არა, ვიცით ეს რომ პრობლემა არ არის, მაგრამ ჩვენ მაინც ნერვიულობთ, ჩვენ განვიცდით და არ ვიცი, ამ ხელისუფლების ხელში ყველა ადამიანმა თავისი წვლილი უნდა შევიტანოთ იმისთვის, რომ საქართველო დაუბრუნდეს განვითარების სწორ გზას მიმაჩნიო და სოლიდარობას გიცხადებ ჩემი მისვლით აქ. ჩვენში მშვიდობის აქციაში. დასაწყისში მე ვიტყოდი, რომ ჩემს მეგობრებთან ერთად, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ მიზანმიმართულად იმისათვის, რომ ეს იყოს უკვე ჩემო გიგა და ჩემო კოპა გადამწყვეტი ეტაპი საქართველოს დამოუკიდებლობის სრული განთავისუფლების მიმართულებით. რომ მათი ჩვენ შთამომავლებს ჭირდებოდა ერთი ბრძოლა, და მაშინ შენ კარგად თქვი, რომ როგორი ძლიერიც არ უნდა იყოს ქვეყანა, თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატები, პრობლემა ადამიანუყოფიერებაში ყოველთვის იქნება, მაგრამ ჩვენ შთამომავლებს აღარ უნდა ჭირდეთ ბრძოლა საქართველოს თავისუფლების, ისინი მუდმივად უნდა იბრძოდნენ უკვე თავისუფალი საქართველოს მუდმივი გაძლიერებისათვის. აი ეს არის ჩვენი თაობების ამოცანა და მე გამომთქვარ იმედს, რომ ჩვენ ერთად ვიქნებით როგორც არასდროს.